Mă găseam de ce mă zirë pas e bëqim u karke, bëqim e më shu një ereve, mu dhe këna këpqen, rrashe i cilë bat kënë cëhorë, bash i su male. Nu, vëna këtë të këqen, tu e khla u kurëb, aja akhla, akhali video rëtë da i deba mashin të izbulum dhe, tu u kurëb të të mogu janë e bitë, anu sa të gëtë sa i gëtë, ravit, nu e shtë të izgan malu bash shumë dhe ta i gëtë, anë të të upro, të këtë e teori sa me kërë. Kaj, vëna këtë të këqen, rrach të ba, e khla të kënë cëhorë, bash i mëllë, tra energi e pëshu hartë të kënë, Da mereu cu cât cu aros rășe îți îmbăt cu înțeoare bășe su male rășe îți tam n-a hot rătie mazut se pne baro u prost doar pasu că bine nu hot epa n-a hot rătie băsaiert cu înțeoare bășe Так, а краха შეიძლება იყოს. შეიძლება თქვენ ფიქრობთ ზოგი სამსახურის თაობაზე. Არის ეგეთი მომენტი, რომ ველოდები რაღაცა ცვლილებას ველოდები, როდეს რა იქნება. Თქვათ ახლა ან თუ სამსახურს ეძებთ ძალიან ხართ, აი როგორ იცით, ინფორმაცია შეიძლება ეძებთ ან კლიენტებს შეიძლება ეძებთ. ეგეც მომენტი შეიძლება იყოს, ან ახალი საქმე დაიწყეთ და ამ ნუ რაღაცა as elodebit, ra. Შეიძლება ესეთი მომენტი იყოს, რომ ახალი სწავლება კიდეთ რაღაცის დაუშვოთ, ხო? Ну, ზოგს ახლა ეს ინფორმაცია იქნება მნიშვნელოვანი რა, რომ ველოდები ეძებ, იმიტომ რომ ანუ რა ან სიახლეს, вообще საერთოდ ველოდები სიახლეს შეიძლება ელოდები თვისგან, ვიღაცისგან შეტყობინებას თქვათ, რომელიც არის თქვენთვის მნიშვნელოვანი და ანუ თითქოს აიცით როგორ არის, აი ცვლილებებს ვეძებ, ველოდები რა, იმიტომ რომ შეიძლება ახლა რამე საქმე თქვათ გაწელდა და უშო თქვათ გაწელილი არის და უკვე кайხანი ველოდები ინფორმაციას ან ну ан ის რაც გითხარით რა ყოველ შემთხვევაში იმ რაღაცა ახალი ინფორმაციას ველოდებით სიახლეს ველოდებით ну აქ რა თქმა უნდა ეხა თემაც ესეთია რა მოხდება ხო უახლოს მომავალში თქვენ ცხოვრებაში რა სიახლეები იქნება და პრინციპში იგივე ეს გვაჩვენეს ანუ ვინც შემოვიდა აქ და მართლა ელოდება ამ რაღაცა სიახლეებს რომელიც უნდა მოხდეს თქვენ ცხოვრებაში კი ხო გავიგებთ ჩვენ პრინციპში მზად ხართ მისაღებად რა არის რაღაცა სიტუაციები, რომელიც ახლა შეიძლება დიდი ხანი აქ სხვადასხვა რამე ფულსაც ელოდებით სხვადასხვა იმიტომ რომ თქვა ახლა შეიძლება გჭირდებათ ან ну ზოგს სწავლისთვის ჭირდება, ზოგს რაღაცა ახალი საქმისთვის ჭირდება ინფორმაცია, ფული საბუთი, აი ეგეთი რაღაცა საბუთი შეიძლება ელოდებით ვიღაც, ხო გაიგეთ, აი რაღაც. კი. კლიენტებს თუ მუშაობთ კლიენტებს და რაღაც ეგეთი სიახლე რა. Так, нахот ახლა ჩვენ ანუ რა შემოფრინდება, ხო ისეთი რა სიახლე იქნება. Რა შემოვა ისეთი. Când se scoară și rada, ce nici nu nu vani. Ramul e nebișe, nu va iros acna hot. Dacă. Aia se aleagă. Cam din nimic, nu va iros aia se. Same momente, tu cât nu știu nelu vani rătzi cneba, am periuș, rat periuș, ce avem picret. Da, că cu tău te-ai xlarat, mi-ai dat și tine. Nu ca. Ну, вигацасан геобнебит. Арис другой момент, ха. Вигаца элодебит, თქვენ და вигацас элодебит და ის вигаца мова, თქვენთან, ვისაც თქვენ элодебит. ეს პირველი, მეორე კიდე. შეიძლება вигаца элодеба, თქვა, უნდა მანქანის ყიდვა. Კი ბატონო, აქ არის დიდი ალბათობა მაგის წერო თქვენ ამ მანქანას, თქვა, ეხლა იყიდით.
Viața scon Marta sul moludnilat și izleba iros ai tkveni aghiareba tkven sakmeshi, ho? Da elodebit ai chuan kho tkvit rom viats klientebs elodeba. Ki batono klientebits indeni mogivat ro ai nakhat ramdenits kindat ak aseti tsaris. Dasta. Tu da ușva, tkven sadmit tsasulas apirebt, esets sheileba moulodnelat mohtes, imitor da tan akha nu bevri adamiani gagatsilebs, kho? Sheileba sadgats me ragatses, tu tkven da ușva sportsmeni khart da midi khart tkvat ekhla shejibrze, gelodebat tsarmateba da gelodebat qola variantshi jildo. Ეს ვეჭველი რა, ამიტომ თქვენ გაიმარჯვებთ, თქვა ახლა თუ მაღაზია. ან დაუშვოთ ახლა თუ სადმე ხართ. Ну, ნებისმიერ შეჯიბრზე, ხო? მოიგებთ. Თუ დაუშვოთ ელოდებით სამსახურს, კაი სამსახურს მიიღებთ, ხო? შეიძლება დაუშვოთ ელოდებოდეთ, ანუ წასვლაზე გითხარით, ხო? მე მგონი, აი წასვლას თუ რამე სადმე აპირებთ, კი ბატონო, მაგრამ ტრიუმფით შეიძლება რაღაცა თქვენი. Iseti ro ai martla ro dagapaseben zalian ra ano modet kide aba vnakhot ekhla razgvetvien imetro ak zalian iseti energia modes ro adamiani ai titkos gavimarjve an tu rame informatsias elodebodi tken namdiot gamarjubuli iknebit imit nu gakharebuli iknebit im informatsias ra informatsiasats miigot qolo variantshi ra kho ai nakhot ekhla ak daushvat tu tkven iqavit nu da mecedet nu es ak srulldeba ragatsa rogri momenti sheileba tkven amas elodebot zogi sheileba chumatats iqavet da areobnebodet aravis rasats elodebodet kho ai chemtes shevinakhav chem gegmobs aravis arotqi autsileba da es gadaiqreba es situatsia ნამდვილად და თქვენ ახლა კი ბატონო მიღებულობთ იმას რაც თქვენ გეა შეიძლება არავის არეუბნებოდეთ დაუშვოთ ხო ან არ გჯეროდეთ ან თქვენ გულში ინახავთ ხო ან რაღაცა გეგმა კიდე შეიძლება დაუშვოთ ახლა სიტყვაზე მანქანის გულს აგროვებდეთ დაუშვოთ ხო სიტყვაზე ძახე ხო და არავის არეუბნებოდეთ თქვენთვის ჩუმად რაღაცას გეგმავდით არავის არაფერ და კი ბატონო ეს მოხდება შეიძლება ისეთი მომენტი იყოს რომ დაუშვოთ თქვენ ელოდებოდით თქვათ ახლა თქვენ პარტნიორს ის გამო ხო ну მომენტს რომ დაუშვოთ ახლა როდის მეტყვის რომ ცოლად გამომყევი ჩემო ერთად ერთ და არავის არეუბნებოდეთ და შეიძლება даже თქვენ თავსაც არეუბნებოდეთ ისე იყავით ჩუმად მაგრამ სრულიად მოულოდნელად გადამოხდა ეგეთი მომენტი შეიძლება კიდე რა იყო ეცეთ ну ისეთი გზა გამოიარა ძალიან რთული და აი აქ შეიძლება დიდი მოლოდინი იყო იმისი რომ დაუშვოთ ახლა რა იქნება რა გველოდება წინ ხო ამ პიროვნებასთან და ის ადამიანი უცბად შემოვა და კითხო всё მე გადაწყვეტილება მივიღე აღარ მინდა ეს უკვე სირთულები всё ვიყოთ ერთად მე და შენ უკვე ჩემი ცოლი იყავე აღარ მინდა თქვა ახლა დაუშვოთ მე კიდე რაღაც ათასნაირი ფიქრები და რაღაცები ხო და აი ამაშიც გაგემარლებს ხო? შეიძლება ბიჭიკიც დაუშვოთ ახლა თუ ბიჭი უყურებს, დაუშვოთ გოგოს განპასუხს ელოდებოდი და არ ეცოდეთ რას გეტყოდეთ. მარტო ფიქრობთ აი გეგმები ხო? გონდა თქვა აი იქნება, არ იქნება დათანხმება, არ დათანხმება და აქ ნამდვილად სიტუაცია გადაიჭრება ისე რომ შეიძლება ეს ადამიანი გეტყვის კი ბატონო, მე თანხმა ვარ, გამოყვებით ხოლმე და თქვენ მაგრად გაგიხარდება. აი აქ ესეთი მომენტები არის. ძალიან კარგი პოზიცია სხვათა შორის. ან თუ დაუშვოთ თქვენ პერიოდი ქონდათ რომ ფული დაუშვოთ, გჭირდებოდეთ სიტყვაზე და არ ქონდათ და ფიქრობდეთ რომ რანაირად გავაკეთო, რა ვქნა. შეიძლება ფიქრობდეთ რომ აი ბოლო კაპიკებს ვითვლი, ესეც შეიძლება იყოს და ეს რთული იყო უკვე თქვენთვის, ხო? და არ იცოდეთ რა რანაირად იქნება და მაგრად გაგიხარდება სხვათა შორის, აი ესეთი შემოსავალი მოგებათ. აქ ძალიან კარგი საპოზიციო კიდე რა გაგიხარდებათ. რაღაც დასვენება არის კიდე, იცით რა არის ახლა აქ არის მომენტი, როცა დამშვიდებით შეიძლება. აი ნუ თუნდაც ახლა აქედან გამომდინარე, შეიძლება რაღაცა პრობლემა გაწუხებდათ, რაღაცა ისეთი მომენტი. აი როგორ არის ესე შეიძლება გრძნობდეთ თქვენ რომ რაღაცა ისე
ხდება ჩემ ცხოვრებაში, აი რაღაც თვითონ ვგრძნობ, რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს და იყავით აფორიაკებული. Ну, могибат мшвидоба. А, დამშვიდდებით ყველანაირად, ყველა სიტუაცია შეიცვლება. Так, а как идея обращаю, что магар арканები ნახეთ როგორ მოს. И батан, ай, ეს გამარჯობა, რომელიც თქვენ ელოდებოდეთ, დაგამშვიდებს, кайгет, ანუ მშვიდეთ იქნებით ძალიან. Ас упро, ну, მე ვარიანტებს არასოდეს არ ვაკეთებ და ვინც უყურებს სულ ჩემს ესეთ გაშლებს, თქვენ იცით, რომ ყოველთვის თითქოს აქედან, აქეთ გადმოდეს, აქედან, აქეთ გადმოდეს, ხო, ინფორმაცია და აქ მართლა ის რას ინფორმაციასაც თქვენ ელოდებით, რა სიგნიფიკაციაში ჩვენ გვაჩვენეს, იმას ნიშნავს, რომ მართლა თქვენ დამშვიდდებით, იმიტომ რომ რასაც ელოდებოდეთ, თქვენ ეს მიიღეთ. ეგეთ რა ხდება? Угу. Ак შეიძლება კიდე როგორი მომენტი იყოს. Ай, ак თუ დაუშვოთ თქვენ ელოდებოდეთ ორსულობას, დაუშვოთ, ну, არის ეგეთი მომენტი. კი ბატონო, ак შეიძლება არის ძალიან დიდი ალბათობა, რომ თქვენ დარჩებით ორსულად, სხვადასხვაშორის. А თუ ჩვენ ვამბობთ იმაზე, საბუთებს ელოდებოდეთ, ხო? Ак არის სიტუაცია, რომ ის დაგამშვიდებს, თქვათ, ай ეს სიტუაცია, რომ მართლა მიიღებ იმას, რაც გინდოდა და აქ არის წასვლა, აქ არის სურვილის სასრულება. ეს სურვილის სასრულება თქვენ დაგამშვიდებს, გაიგეთ? ანუ რაც თქვენ ჩაიფიქრეთ და რაზეც თქვენ ფიქრობდეთ, რაზეც ჩვენ აქ ველაპარაკეთ. Ну, რა თქმა უნდა, ეს არის ნუ ცხრიანი პენტაკლების, ეს ყოველთვის არის ახალი კლიენტები, ეს არის ახალი სამსახურია, ეს არის დასვენებაც. შეიძლება მოგივათ ისეთი, აი აქ დიდი თუ კლიენტების ლაპარაკი არის, დიდი დიდი ესეთი კაი სდილკები რა, ანუ დაუშვოთ თქვენ ახლა გააჩნიან, ანუ თქვა კლიენტებთან მუშაობს პრინციპში ყველა, ხო, ისეთ ნუ მეტნაკლებად, მოდი ასე ვთქვა. Თუ დაუშვოთ თქვენ საზღვარგარეთ ხართ, ხო, მე ვიცი რომ გოგოები ვინც მუშაობს, შეიძლება ფიქრობ თქვენ, რომ ახალი სამსახური მინდა, რომ უფრო დაუშვოთ ხელფასი კარგი მქონდეს, უფრო მეტი, იმიტომ რომ შეიძლება იქ სადაც იყავით ცოტა, ну, არ გაწყობდა და აქ უცბად შემოგთავაზებენ თქვენ სამსახურს, რომელიც თქვენ ძალიან გაგიხარდება და ოჯახიც იქნება სხვადასხვაშორის კარგი შეძლებული და ძალიან დაკმაყოფილდება თქვენ, აი აქ, ну, თქვენი კარგად იქნებით რა, შემიძლია იგი თქვათ. Თუ დაუშვა თქვენ სწავლა გინდა და ელოდებით თქვათ, ახლა ინფორმაციას კი ბატონო მიიღებთ, ინფორმაციას დადებით და ფულიც გიყოფოთ იმისთვის რა. წასვლა გინდათ კი ბატონო, ეგაც კარგო ჯახში მოხდებით, შეიძლება დაუშვა თქვენ ახლა ფიქრობთ რა, აი რა იქნება, იქნება ნორმალურად ყველაფერი, დამშვიდდებით, გაიგეთ? ანუ სიტუაცია მაგ პერიოდში იმედანად, ანუ აქ თვითონ როგორ არის ისეთი, ანუ ადამიანი ნერვიულობდა, იმიტომ რომ ფიქრობდა როგორ განვითარდება სიტუაცია, როგორ ანუ ეს საბუთი მომივა, ეს სამსახური მომივა, კლიენტები მომივა, ანუ სამსახურში ის, ანუ ეგეთი მომენტები იყო და დიდ მოლოდინში იყავი და ნერვიულობდეთ. Და აქ შემიძლია გითხრათ, რომ სიტუაცია ისე კარგად იქნება, რომ მართლა მოულოდნელად ეს ჯილდოსავით იღებთ, მაგით მშვიდდებით, იმიტომ რომ თქვენი სურვილი ასრულდება, რაც ჩაიფიქრეთ, რაზეც გინდოდათ, რაზეც ნერვიულობდეთ და კმაყოფილი იქნებით ძალიან. აი ნახეთ, კმაყოფილი იქნებით, შეინარჩუნებთ, ან პლუს კიდე რა არის, ანუ ამას შეინარჩუნებთ, თქვენ თვითონ ბევრი რამ გააკეთეთ და მოთმინება, ძალიან დიდი მოთმინება ქონდა თქვენ და ანუ შეიძლება დაუშვოთ ახლა ის აქამდე ეს პერიოდი იყო ცოტა ის რა რთული, მაგრამ მოითმინეთ და თქვენი მოთმინება თქვენ დაგიბრუნდათ, აი ასეთი ჯილდოთ, გაიგეთ? ეს სურვილის ასრულება არის რა. ამიტომ ეს არის ძალიან მართლა კარგი სიტუაცია, იმიტომ რომ არ იყო ესეთ ნერვიულობა, რომ ადამიანი ახლა თავს იკლავდა და არ იქადა, ისე რა ქვია, ბრაზდებოდა, არა, თითქოს ელოდებოდეთ, ინფორმაცია ელოდებოდეთ. სხვადასხვაშორის ახლა აი ეს ზოგი მეკითხება, აი რამე რიტუალი რაღაცა. ვიცით რა არის, მე რიტუალი, ჩემთვის ერთ-ერთი რიტუალი არის მედიტაცია. ძალიან მაგარია, რამეა, კიდევაც გამშვიდებს,
კიდევაც გაძლევს საშუალებას, რომ შენი სურვილიც ასრულდეს და ეხლა მალე სულ მალე კიდე რამდენიმე მედიტაციას დავდებ იმ არხზე, რომელიც არის მედიტაციების ჩემი არხი, ვინც პირველად არის და არიცით, არის მთავარ გვერდზეც ეხლა გადასასვლელი ლინკები და ყველა ვიდეოს ქვეშ და გააკეთეთ ძალიან მაგარი მუშა მედიტაციებს გაძლევს სულ ყველას, რომელიც მართლა ძალიან შედეგებიანი. Კიდე ერთი რაღაცა მინდა გითხრათ, თუ დაუშვით მედიტაციას თქვენ აქედებთ ურთიერთობაზე და ისე არ ხდება როგორც თქვათ უნდა მოხდეს, ანუ თქვათ ეს ადამიანი არ გიბრუნდებათ, აქ უკვე უნდა ვნახოთ აუცილებლად რატომ რა ხდება. არის მომენტი ზოგჯერ, როცა დაუშვით ურთიერთობა უნდა დასრულდეს და ეს ადამიანი შეიძლება კიდევაც მობრუნდეს, მაგრამ შეიძლება დასასრული არის, იმიტომ რომ ეს არის უკვე ინდივიდუალური, რომ 90%-ში მუშაობს ისე, რომ ახლა კიდე ახლა ერთ-ერთი მაგარი მედიტაციას მალე დავდებ მაგ თემაზე რა. რჩება თქვენ, მოდით ახლა თქვენთვის რჩება, მოდით ახლა თქვენთვის რჩება, მოდით ახლა. აი ხო ხედავთ, არ ენერგიულობთ, არაფერი და არ ენერგიულობთ, ყველაფერი კარგად იქნება, გაიგეთ? თქვენი ნერვიულობა დასრულდება. არ ენერგიულობთ, არავით არ შემთხვევაში. ყველაფერი იქნება კარგად, აბსოლუტურად. თქვენ გაუძლებთ ყველაფერს, იმიტომ რომ თქვენ აი მართლა გეკუთვნის ყველაფერი კარგი, ისეთი არკანებითაც გველაპარაკება ჩვენ ახლა. არო რომ მართლა არ ენერგიულობთ, არ არის საჭირო აქ რამეზე იფიქროთ, არამეზე გული გეტკინოთ, აი ანუ ხა თავი მოიკლოთ, არავით არ შემთხვევაში ყველაფერი გამოსწორდება აუცილებლად. აუცილებლად ხედავთ თქვენ თვითონ როგორი არკანები დაედო აქ და მე გისურვებთ მხოლოდ და მხოლოდ როგორც ყოველთვის კარგს და მადლობა რომ ისევ და ისევ ჩემთან ხართ.